ადამიანები, რომლებიც კუნძულის მკაცრ პირობებს გადაურჩნენ და ჩვენთან მოვიდნენ სტუმრად, რათა შთაბეჭდილებები გაგვიზიარონ. Მეგაპროექტ კუნძულის მონაწილეები თათია თექტურმანიძე და გიორგი გველესიანი შევხვდეთ აპლოდისმენტები. Მოგესალმებით, მეგობრებო. Etili იყოს კონძულიდან სამშვიდობოს გამოსვლა თქვენი და ჩვენთან მოსვლა სტუდიაში. Ნუ თათი არა ერთხელ ყოფილა, გიორგი შენ პირველად ხარ. Და კეთილი იყოს შენი ფეხი ჩემო ზმნა. Მადლობა, დაბადებისთვის. Სვათაშორის დღეს ორნი არ ხართ სტუმრად, სამნი ხართ სტუმრად. Ძალიან კარგი ამბავი აუცილებლად უნდა მიულოცოთ ძალიან მალე. ვიზეინებ კარგ ამბავს თათია. Სულ რამდენიმე თვეში და გულით სულით მიხარია და ყოველივე საუკეთესოს გისურვებ შენ, შენს პატარას, შენს მეუღლეს და მთელ ოჯახს მოკლედ რა. ვიცით რა ამბავია, რას ვის ველოდებით? Vicit. Aba rogor fikrob vinik. Nu, me rogor gogos mama visurebdi ro gogo iqos. Gogoa. Va, zalyan magaria. Zalyan magaria. Kidev ertkhel gilosat da gulit mikharia martla. Kargit. Tsavidet kunzulze ekhla. Კონძულიდან დაბრუნებული ადამიანების კვალობაზე სხვათაშორის არაჩვეულებრად გამოიყურებით, ეგ უნდა ითქვას, იმიტომ რომ ცოტა უარეს ველოდი, მაგრამ კარგია. კარგად გვაჭამეს. კარგად გაჭამეს, კი ბატონო. ანუ ყובה კარგი იყო. ძალიან. კი. როგორც ვიცი, გამარჯვებულს გადაეცემა 1 მილიონი დომენიკური პიასტრი. ხო, ეგრე არის. ანუ ხო და ქართველები ხართ, ეხა და დომენიკური პიასტრის გამო ნუ დახოსავთ ერთმანეთს თქვენი წირიმე რა იქნება. რამდენი ლარია ისე? არა, ბევრი არის, იმიტომ რომ სახლი მოგდის საკმაოდ დიდი. მაშინ უნდა დახოცოთ ერთმანეთს, ება რა უნდა ქნათ, კაცო, მაშინ არა მე მიაბშვიდობისკენ მოგიწოდებით. თათია, დავიწყოთ შენით. რაც ნახეთ ეთერით პირველი შენ გამოვარდი პროექტიდან. დიახ. ესე იგი, ისე გამოვარდი ბარგის არ ქონდა ამოლაგებული. ფაქტიურად. ჩახვედი და მალევე წამოხვედი. სხვადასხვა ეგრევე არ წამოსულვარ მე კონძულიდან. შეიარე, სადმე? ამოლაგე ბარგი არა, იქ ვიყავი მონაწილეებთან ერთად, მე სხვა ეპიზოდებშიც გამოვჩდები, პატარა სპოილერი იქნება. აქედან გამომდინარე, ესენი უბრალოდ წვალობდნენ, შრომობდნენ. მე შენ ერთობოდი. მე ვისვენებდი. ისვენებდი. თათია, სხვადასხვა ეგრევე პროექტთან კი გამოვარდ, მაგრამ არ ინერვიულო. Robinson Crusoe ყოველდღე ნატრულობდა რომ კუნძულიდან წამოსულიყო და შენ ეგრევე აგიხდა ეგოცნება ასე რომ დამშვით. თან შენ პროექტიდან მაინც გამოვარდი და ეხლა ჯიმი მაგალითად საერთოდ არ წაუყვანია. აა განერვიულა. შენ პროექტში ყავდი და გამოვარდი. იმიტომ ხომ არ გამოვარდი რომ იმდენად მაგარი პროექტია რომ გინდა უბრალოდ დაჯდე და სახლიდან უყურო. Ну, შეიძლება ეგ ვერსიაც განვიხილოთ, მაგრამ უბრალოდ სხვა მიზეზები არსებობს ჩემი წამოსვლა. მართლა? იქ რაღაცა ნებათა ხელები. ნებათა ხელები. ლიკატე ფორმაში. როგორც ყოველთვის. იგი დათო. ინტრიგები. აა, დაადუღა დათომ ქუთაისური ტემპერამენტით ისა რა ქვია? ცეცხლი დაანთო. მართლა? ოხ, მაგას ვენაცვალე მე. აა, მაგრამ ეხა რადგან თათია გავარდა პირველი, იქნებ ესეთი ვერსიაც არსებობს, რომ ჯერ კუნძულიდან ქალები გაყავთ და მერე მამაკაცები, ანუ ხო შეიძლება ეგეც იყოს. შეიძლება ეგ ლოგიკაც იყოს კი. თათია, კუნძულამდე არაერთ კულინარიულ პროექტში გაქვს მონაწილეობა მიღებული. დიახ. სიმართლე გითხრა, ერთი ლაშა ტალახაძე მიყვარს, ფქვილში რომ აქვს ხელები და მეორე შენ. თათია, ვიცი რომ დესერტების პრინცესას გეძახიან. კი. ეგრე არის, ხო? ნამდვილად. დესერტების პრინცესა თათია თექტურმანიძე. პიკენტიას პრინცი გიორგი გაბუნია. შენ ხო დესერტების პრინცესას გეძახიან და გელას წვადის მეფეს. ჩვენი ერი ტიტული. არა, განა მაგრად წავს, ყველაზე მეტ ჭამს და მაგიტო, ანუ თორე. ხაშლამის მეფე, კი ბატონო. გიორგი. მოგვიყევი შენი შთაბეჭდილებები ახლა. დომენიკა ძალიან მაგარი ქვეყანა არის ზოგადად, ძალიან. იყავი მანამდე ნამყოფი ხარ? არა, მაგრამ აი ერთ-ერთი ოცნება მქონდა, რომ ცოტა წავსული ყავს ფოთეშორის რა. აჰა, და რომ ბევრი მსენია მართლა, განსხვავებული ხალხი აბსოლუტურად სხვანაირი ხასიათი აქვს. ეს ხასიათი ანუ ყველა ძალიან ბედნიერი ხდება რა. მართლა? აჰა. ანუ იქ პოლიტიკა არა აქვთ. სხვათაშორის არა, სხვათაშორის ისეთი რაღაცეები გავიგეთო. ნასვამებს შეუძლიათ რომ მანქანა მართონ. ორკაციან მოტოციკლზე უსკაც შეუძლია დაჯდომა და არ გაჩარიმებენ. ანუ რაღაც საჩემო ადგილია. გიორგი, ძიუდოისტი ხარ? დიახ. ხო და ლიკლიკაზე მხო არ წაიწუწუნ ამას რა ეჭიდავება მილიონი პიასტრის გულისთვისო. სხვათაშორის ზად იყო მაგისთვისაც. მართლა? რა შვები, დათო, კაცო. დათო ჩავიდა ფორმაში მომზადებული, ხო? ძალიან, აი მილიონი რო გაიგო. მილიონი რო გაიგო, სულ არ იკითხა, პიასტრი იყო, ლარი თუ დოლარი თუ ისა, ხო, რა ვიცი, რუპი. აა, ისე თუ გახსოვს, აი სანამ წახვიდოდი.
მერა გაგაფრთხილე შენ გახსოვს რომ აი მართლა ხო გახკულწრედათ რომ შენს და ხალხსაც უთხარი ლევანს სხვათა შორის რომ ლიკლიკაძე საკ ცუდი სიმთვრალე და ერიდეთს ხარ გახსოვს აგიხდა მერე ყველაფერი ისე როგორც გითხარი გეუბნები აი მზად იყო მეც და ლევანისაც დაგვლეწავდა ზლე აუ რა საკაი სანახეობა იქნება დათო რომ ლევანს და შენ გეჭიდავებად და გეჭუბებად ესე იგი ამდენი მეგობრები შეიძინეთ კუნძულზე გამოდის რომ ერთი სიტყვით კუნძული არის ურთიერთობა ხო რაღაც ეგეთი ამბავი გამოვიდა. კი, ვისთვის როგორ? ვისთვის როგორ, მაგრამ მაინც. კი ბატონო, ნუ რა შემიძლია ხა გითხრათ, რომ წარმატებები მინდა გისურვოთ. Ნუ თათია, შენ კუნძულს მიღმა მინდა გისურვო უკვე წარმატებები პირაცხოვრებაში. მადლობა. გიორგი, შენ კუნძულზე, იმიტომ რომ რჩები პროექტში და ვნახოთ რა იქნება, საინტერესოა. მაყურებელს შევახსენებ, რომ ყოველ ორშაბათს 10 საათზე უყურეთ კუნძულს აუცილებლად, მეგობრებო. Da, să vă mulțumesc că v-ați ținut prom. Dragi, cei care ați semis tumbrebi, Gheorghe Gvelesiani și Tatia Tekturmanidze. Aplaudiți pentru